საკრებულოში თბილისის 2018 წლის ბიუჯეტზე მსჯელობენ ფინანსურ დოკუმენტს ახლა საკრებულოს კომისიებში განიხილავენ. ხუცაძე კი კენჭისყრა გაიმართება. თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის მოადგილე ვახტანგ შაქარიშვილმა აღნიშნა, რომ საკრებულოს დღევანდელ სხდომაზე დამატებით 34 მილიონი ლარით გაზრდილ ბიუჯეტს მიიღებენ, რომელიც იმ პროგრამული პრიორიტეტების განხორციელებას მოხმარდება, რაზეც მართველი გუნდი წინა საარჩევნო საუბრობდა. თუმცა ოპოზიცია მიიჩნევს, რომ დედაქალაქის ბიუჯეტი თბილისელების საჭიროებებზე ორიენტირებული არ არის. აღნიშნული ბიუჯეტი არ პასუხობს თბილისელების თავარ მოთხოვნებს. რა თქმა უნდა, ჩვენ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით გვექნება ჩვენი შეგნიშვნები და კარგი იქნება ქართული ოცნების ხელისუფლება თუ გაითვალისწინებს ჩვენ შეგნიშვნებს და აღნიშნული ბიუჯეტი არ ექნება მორგებული ბიუროკრატებზე და აქ არ მოხდება ისევ და ისევ ბიუროკრატიული ხარჯის გაზრდა. 2018 წლის თბილისის ბიუჯეტი დამატებით 34 მილიონი ლარით იზრდება, რაც მოხმარდება იმ პროგრამული პრიორიტეტების განხორციელებას, რაზეც ჩვენ საზოგადოებას წინასაარჩევნოდ ვისაუბრებოდით, როგორიც არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება ამ პრიორიტეტების განხორციელების ფარგლებში. წელსვე ქალაქს ეყოლება დამატებით 100 ახალი ეკოლოგიურად სუფთა კომფორტული ევროპული ტიპის ავტობუსი.